კაბულში ქართული ოცნების ოფისი და არბიეს ამის შესახებ კოალიციის წევრები აცხადებენ. მათი თქმით, ინციდენტი დილის 6 საათზე მოხდა, როგორც თვითმხილველები მეცხრე არხთან საუბრობენ. ახალგაზრდა მამაკაცი რაულ ხუნდაძე ოფისის კარის შემტრევას ცდილობდა, იგინებოდა და ბიძინა ივანიშვილისთვის ოფისის მიქირავებას აპროტესტებდა. საპატრულო პოლიციის თანამშრომლებმა რაულ ხუნდაძე ნარკოლოგიურ ცენტრში წაიყვანეს, ამ დროისთვის იგი გათავისუფლებულია. ბათუმის ცენტრალურ ოფისზე წუხელ ორი ახალგაზრდა მთვრალი მოვიდა, რომელიც უშვერი სიტყვებით ილანძღებოდა. ბერას კონცერტის წინ ბათუმის ცენტრალურ ოფისზე ასეთივე ფაქტი პრაქტიკულად დაფიქსირდა. ახლა უკვე აშკარად ძალადობას აქვს ადგილი. დაახლოებით 6-10 წუთი იქნებოდა, რომ გამაღვიძა ჩემმა ოჯახის წევრმა და გითხრა, რომ შუშას აზიანებ, დალეწა ვიღაცამ შუშა და იყო თავდასმა ოფისზე და გამოვედით ყველა ოჯახის წევრები და ნახეთ, რომ ვიღაცა კაცი გამიზნულად აკეთებდა, ჩალეწა შუშა, აგინებდა ყველას, ყველაფერს.